გადაცებული თუთი ყუში ჩიკო ჯერ 3 წლის არ არის და უკვე 31 ლექსი იცის მათ შორის რამდენიმე სიმღერის ტექსტი. თითო სტროფის სასწავლად კი ორი დღე სჭირდება. პოეზიის 5 წუთისთვის დროც საგანგებოდ აქვს შერჩეული ჩიკო ლაპარაკს კურიერთან ერთად იწყებს. ჩიკო 2 წლის და 8 თვისაა. ადამიანებში 20 წლის ბიჭის მოციფულობის. ყველაზე მეტად ამ ქვეყნად საკუთარი თავი და ქვამარილის ეს ნატეხი უყვარს. ნარცისიზმისთვის მას საკმარისი მიზეზი აქვს. ის ძალიან ნიჭიერია და 31 ლექსი იცის. მთელი მისი რეპერტუარი ან კომპიუტერში ინახება, მაგრამ ისედაც გაუთავებლად ლაპარაკობს. იცი სტალინის ლექსი, რამდენიმე პატრიოტული თხზულება და ბევრი სასიმღერო ტექსტი. ამილების ქვენა, ჩუქჩიპოვიანი, რომიწარი, მოვარჯილიმენ, რატო დაიქვიათ. თამარდვალი წელიწად ნახევარია სტუმრებს ვერ აუდის. ამდენივე დროა, რაც ჩიკო პოეზიამ გაიტაცა. სტუმრებთან ურთიერთობაში ადვილად შედის. სიყვარულზე ლექსები იცი? არაო. ეს უფრო გიყვარს თუ თამრიკო? პატრონები ამტკიცებენ, რომ ჩიკო ლექსებს თუთიყუშივით არ იმეორებს და ადამიანებით აზროვნებს. მხატვრული კითხვის დრო ახალი ამბებივით 12-ზე, 3-ზე და 6-ზე აქვს. არ მასმენინებს, კურიერს არ მაყურებინებს. თვითონ გადა ლექსებს თან მელაპარაკება. ხანდის ხან ისეთ რამეს მეტყვს. რო ჩერდები მეც. არ მასმენინებს არა. მაგას ეტყობა შეხედობა მოსწონს. განსაკუთრებით სადაც არის მაგა ჭიქტიკთან მიახლოებული თანხმოვნები. აი ესეთი ლექსები უფრო კისკისა ხო, აი ჭიქტი, ვთქვათ, ბიჭო ბიჭო ბიჭუკელა, ხო? აი დედამჩოხა შეგიკერა, მას ამბობს ძალიან კარგად. როგორ მისმენს? კიდევ ამბობს ლექსებს წითელი ვაშლი გაგორდა, ხო, ჩიკოს სკოლაში გარბოდა, ხელში წიგნებეჭი და ხუთინებზე სწავლობდა. ალღოვანი თუთიყუში უბანში ძალიან ცნობილი ბიჭია. ის ძველ თბილისურ ეზოში ცხოვრობს და ეზოს ბავშვებზე მეტი ლექსი იცის. უბნელები დარწმუნებულები არიან, რომ ასეთი ნიჭით ჩიკო არ დაიკარგება. ფანჯარაზე იყო და გაფრინდა, გადავარდა თავის გალიან და გაფრინდა. აი მთელი უბანი არ ვიცი რა, როგორ შოქში ვიყავ, მთელი უბანი, მთელი 4 საათს გავ, მთელი უბანი დავეძები ხალხსაც ხა. დავინახეთ ხეზე იყო ესეთი აბუზული, შეშინებული მანქანების დას მას რა ქვია, სიარულზე ეშინოდა. ჩიკო ჩამოდი, ჩამოდი, არაფრით არ ჩამოვიდა. მე კიბე მოგვიტანეს და ავედი ხეზე. მანამ ლექსი არ უთხარი, არ გადმოვიდა თითზე. ცნობილია, რომ თუთიყუშები მხოლოდ მარტოობაში ლაპარაკობენ. ამიტომ ჩიკო გამორჩეული ტალანტის ხელშესაწყობად სავარაუდოდ უცოლოდ დაბერდება. კატერები, ანუ სამიორისთვის.